და მიდიან და ეუბნებიან სოციალურ სააგენტო სამსახურიდან, აი სოციალურ დახმარებთან დაკავშირებით, აი თითქოს რაღაცა შეახსენეს, აი დახმარება გააქვთ, აი შევისწავლით. ახლა კონკრეტულად დღეს არ ხდება ეს, რომ ეს არის ხო განცხადებების და რაღაცა. მანამდე იყო. ბატონო? ეს არის ხო მოქალაქეების განცხადებებზე რეაგირება და პასუხი. ესენი თავის ინიციატივით მიდიან სოციალურ სააგენტოს წარმომადგენლები. ეხლა მათი შინაგანაწესი და მათი დღესესრიგი მე არ ვიცი, რატომ მიდიან და რაღაცა. აი, რას ხედავთ? აი, რას ხედავთ? უკვე მეორე ტური მოახლოებულია და უკვე დაიწყეს მოქმედება. სოფლებში შედის სააგენტოს წარმომადგენელი და მე კონკრეტულად ვერ დავადგამ ხელს და ვერ ვამბობ და არ ვამბობ იმას, რომ კონკრეტულად დაშინებას გავს ეს მათი მსვლელობა, მაგრამ აი კითხვით ნიშანი, რაღა მაინცა და მაინც ამ 10 დღით ადრე, 12 დღით ადრე დაიწყეს სოფლებში იმის შესწავლა, აი სოციალური დახმარება ვის აქვს, თუ აქვს გადამოწმებას ექვემდებარება თუ არა, გადამოწმო თუ არა, ნუ არის მაქს თავისი რაღაც კრიტერიუმები. თუ რა თქმა უნდა საეჭო, იმიტომ ეს წინა არჩევნების პირველ ტურამდე იყოს გავსი რაღაცაი. კარგი, დიდი მადლობა, კვლავ მაყურებელი გველოდება. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. სამდაბა ეთერში პირდაპირ.